Ვის არ გამოუცდია უსასრულო სატელეფონო საუბრები, მოკლე ტექსტური შეტყობინებები, ჩატის მიმოწერები თუ იმეილების ზღვა, კოლეგების კითხვების შემოტევები თუ უსასრულო მოლაპარაკებები. თქვენ წინ ადამიანთა რიცხვს განეკუთვნებით, რომელთაც წამიც არ აქვს მოსვენება და მუდმივად დროის დეფიციტს განიცდიან მნიშვნელოვანი საქმეების მოსაგვარებლად. ჩვენს სემინარზე თქვენ გააანალიზებთ საკუთარ დამოკიდებულებას დროსთან მიმართებაში. შეისწავლით სხვადასხვა მეთოდს თქვენი ყოველდღიური საქმეების სტრუქტურაში მოსაყვანად და უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე კონცენტრირებისთვის. კარგი დროის მენეჯმენტი მიზნების ფორმულირებით იწყება. შემდეგ იკვეთება ამ მიზნამდე მისასვლელი გზებით. პერიოდულად ხდება კონტროლი, რამდენად სრულდება ყველაფერი დასახული მიზნის შესაბამისად. როგორც კი განსაზღვრავთ მიზანს, ჩნდება პრიორიტეტებიც. სემინარზე გიჩვენებთ აიზენჰაუერის პრინციპის მიხედვით, როგორ უნდა დაყოთ საქმე მნიშვნელოვან და გადაუდებელ დავალებებად. ასევე გაეცნობით პარეტოს პრინციპს და მიხვდებით, როგორ უნდა მიაღწიოთ ნაკლები ძალის ხმევით სწრაფ შედეგს. ვისაუბრებთ, როგორ უნდა შეუსაბამოთ თქვენი დღის განრიგი პირადქმედით უნარიანობას და ინდივიდუალურ ბიორიტმს. ვისწავლით დროის დაგეგმვას ელექტრონული ხელსაწყოების დახმარებით. ნასწავლ თეორიას სხვადასხვა დავალებების დახმარებით ადვილად გადაიტანთ პრაქტიკულ ყოფაში. მნიშვნელოვანია გამოცდილებების გაზიარებაც სემინარის სხვა მონაწილეებთან.